მოგესალმებით მეგობრებო, არსებული ობიექტი გვახსოვს ხო? ამის საწყისი იყო აი ეს მიდამოებიდან, აი ვაკვირდებით ხო? აი წოდორეში მეყოფებით, აი იქიდან გასვლით ხო? აი ზემოდან იყო ვიდეო ნაჩვენები. ისე როგორც ყოველთვის შრომელ ადამიანებთან. კაი გამოთქმა უფალი ჩვენსკენ არის ყოველთვის და ამინდით შესაბამისად გუშინ და დღესაც შესაბამისად დაგვაცადა. Очень легко, здесь коллекторы с дамонтажеба, агуак, рецептибули, здесь коллекторы, целицкий смохмареба, плюс дифференциалы, комбинированная система, чтобы просто рад, как по система З, рецептибули от Милакияны, Милепши, Рача Эхеба, конфигурация Ши, Гмис Ганлагеба, Эха, с Азимутихо, рецептибули Дахра, Рацарис Ауцевили, Гасатвали Синебели, Арсебули Сирцистис, ай, сейчас вам и садихнем, а вина и да. Замтис процесши, акац у небес каунлеби арис леба, хо далуцвиле арис ай амариалши, магра запхулис периодши, запхулис периодши, икнеба аэс мтлиянат, аэс радиуши, такаве були ариали. Амитома че сабамиса дахрам ювецит, сагац от стахути, узнаати градуси, ормзавор градусе, нарагвицевия, винайда, тлиянат икнеба. Арсебул дапарвас, арсебул секторс, мосна температура лямазиарис, пиробитат, арсебули аспекты, арсебули мимартулебат, тамоки дебули. Арис гамом шебе. Амасас бежу мекит хебе, да, вагу дебит, хо солар, хо, мзис мимартулеба, школцуна его, сгансаз воля, он солар, нишна усима со мимартулеба, минус оздаати, плюс ораси, магам арсебул система шуки, вихне мамитумете с гликоли, спиленцы, хо, спиленцы с милевсюкене, арсебул мимартулеба, шу, вагу дебит, хо, дарубили, грецо дебули, шеду хебе, там из амимартулеба сакобеши сяц вихилат, табулу еби сахит, гамус лази, уке, пактиурат, иха, вагу дебит, хо, октомбристуя, чеджи робит, маграм, иха, арсебул милзе, мерцмонет, хелсу агар муки дебит, вагу дебит, хо, винайден, акс, температури сахкма, уке, гамус лази, мисеру, мисвис арис, ауцилебели мзи синтези, о, синатри синтези, мзи синтези, гардакна, вакууме, арис ეგ მილაგებს ამის კონფიგურაციაში, მიმართულება სამაზე არის დამოკიდებული, მოთავსებული არის სპილენძის ვაკუუმში გადაცემა ტემპერატურის ინერციული არ და ყველაზე საუკეთესო გადაცემა არის ტემპერატურის გრადიენტის სპილენძის მიმართულებაში ეგრეთ წოდებული თავაკები ხო, თერმოთავაკები, თერმოპასტით დამუშავებული ერთი წუთით, ეს ის კომპლექტაციაში მოყვება აუცილებელია ვინაიდან უკვე არ მოხდება კისლენი, ანუ ხო, რეაქციაში შესვლა მეტრომეტე ტემპერატურის მოხსნა არსებული თავაკებიდან, რომელიც უკვე იმყოფება არსებულ ბუდეში ხო, ჩარჩოში, აქედან ხსნება უკვე არსებული ტრუქები გადაცემა ტემპერატურის, მოხსნა უფრო სწორად ტემპერატურის ვაკუუმის გადაცემა, ამიტომაც ჭირდება ამას ქვია ზუსტად პროცესის სინთეზიდან მოხსნა ტემპერატურის გარდაქმნა არსებულ სივრცეში და შემდეგ უკვე წრიდ მატერიალში, წრეში წარმოქმნა უკვე ციркуляციი, ციркуляციის ზონაზე უკვე ვიღებთ ზუსტად იმ ფიქსირებულ ტემპერატურას. თქვენ წარმოიდგინეთ ხო, იატაკის არსებულ ობიექტზე ამასაც ვიხილავთ მე. Ориентир сутки там остался ухсет, мимо тулебаши. Них не мать, хелицкий смог задать, а приоритетуре. Как скоро ты знаешь, мне я так и сгадпуба. Чего туалет? Хо, октомбери, ноембери. Климатур зона, что мы говорим, да, лучше уж мы стали зря. И мы стали, что сакартвело, что берем и тут, когда мы на гамме ордеру, арсебули, да, лучше уж мы зит. Сис энергия, штант код, гамовый кенота, из მოიხმაროთ ყოველდღიურ ფუნქციონალში. აი მას ვცდილობ ჩვენ მეტი არაფერი, იმიტომ რომ მიმართულება რაციონალური ყოველთვის მზის კოლექტორის არის უშუალოდ განპირობებული იატაკის გათბობა. იატაკის გათბობა ეს არის უკვე იატაკის გათბობის უფრო სწორად მზის კოლექტორი, ხო? მოზადება მითუმეტეს ხელისწყის მოზადება და კორექტირება კომბინირებით უფრო სწორად იატაკის გათბობა არის ზედგამოწეული პანაცეა. ამიტომაც არის აუცილებელი არსებული, ხო? გამოყენება და მითუმეტეს უკვე სამომავლოდ როცა დამკვეთი მოერგება არსებულ მიმართულებას შეგვიძლია დავამოტოთ მეორე, მესამე, აი ეწყობა კასკადური მიმართულები და ჩასვლა იქნება მაინც ერთი. შესაბამისად უკვე მივიღეთ იქ უკვე ტემპერატურის სხვაობას, ხო, უფრო მდგრად, ასაც ვთქვათ, პრინციპში უკვე მოცულობით ამას ქვია სხვანაირი სისტემა უნდა ეწყო სხვადასხვა პრინციპში, ანუ ბუფერი, აი ესა ბუფერული ზონა აუცილებელი არსებულ სისტემებში, იმიტომ არის მეგობრებო, აი არსებული ენერგია როცა უკვე ხელწეს მომზადება არის უკვე ამასობაში უკვე იმ ნიშნულზე ასული რაც არის კომფორტული გაითიშება, ხო, ამასობაში აი ზუსტად ეს არსებული ენერგია უნდა გამოიყენოთ, უნდა აკუმულირება უნდა გავაკეთოთ, ამიტომ ამას ქვია ბუფერული ზონა, ბუფერში ინახე არსებული ენერგიის შემდეგ განაწილება იატაკის გათბობაში არის ეს ის მშვენიერი მიმართულება. Кабели, хо, из дагдзеле бары, секретуды были сенсоры, датчики с температурой с немогсной, с арсебули гупраши, гупраши, шевоуки, сакуабизонаши, арсебули არსებული ხედიდან აქა ჩასული უკვე და შევდივართ ეგრე საკვები შემიტო რასებული მზის კოლექტორის ქვემოთ არის იმყოფება უკვე საკვაბე.
ამიტომაც ხო უკვე ასეთი მიმართულებითაც გვექნება ერთი და საკვებში მიმყოფებით დასრულებულია დარჩენილია მესამე ეტაპი როცა სკიოლოგი ჩართო გაშვების სისტემა დაწნეშილია შეჯერობით ასე თქო დაკვირვების პროცესში გვექნება ჰელიო სისტემაში მოგოსენება ხო გადათ მაქსიმალური რაციონალური ზვარი არის 0.7 0.8 ბარი 1.5 გვაქვს შეშვებული არის ტესტირების რეჟიმში ვინაიდან ვიცი ყველაფერი ხდება ხორციელდება სისტემაში მაგრამ მილები ერთადერთი გასასარიალი გვაქვს აი ამ მონაკვეთში დანარჩენი მილები გვაქვს ზედაპირული მოაბიდებით ხო აი კომბინირებულ სისტემაში რაც იყო აღწერილი აი ეგრეთ წოდებული ჩქაროსნული აქ არის ერთკუნტური ანექვაბი გათვლითი სისტემა ის ბევრს გაიკვირდებათ მაგრამ ჩვენს მიერ დაწყობილი არაა ეგრეთ წოდებული PPR-ი ხო შერწყმული სპინასთან რაღაცა მეგონი დუპლეტში ვერ ჯდება მინიმუმ ვერ ჯდება მაგრამ რაღაც ვაფსორიზოთ ანუ არსებული სისტემა არაა ჩვენს მიერ დაწყობილი ჩვენი არის აქ მხოლოდ და მხოლოდ დაწყობილი შემდეგ კიდევ ვინ რა ქვია ვიხილავთ წყლის დაბილება წყლის ავტომატიზაცია მიწოდება არსებული სისტემა უკვე არსებული სახით ჩაგბორდა ანუ ერთ კონტროლიანი ფაბე და ბოილერი ვაკვირდებით ხო ეს სისტემურად ბოილერი და ერთ კონტროლიანი ფაბი ცხელწყლის მომზადება პრიორიტეტული რა თქმა უნდა ყოველ ცხელწყლის მომზადება გათბობის სისტემა აქ მოხდა ინტეგრირება ჰელიოს სისტემის ის უკვე ვიხილეთ სახურავზე რაც გვაქვს ხო ეგრეთ წოდებული მზის კოლექტორი და წყლის მომზადება ამასობაში დიფერენციალური მოხმარება ამას უკვე დიფერენციალური მოხმარება და მეტუმეტის წახმარება გათბობის სისტემაზე ეგრეთ წოდებული ჩქაროსნული თვალსხმელით 12 კილოვატიანი აქაც შეზღუდული ვართ იმიტომ რომ როქონეს 32 კილოვატიანი მინიმუმ ხო ეგრეთ წოდებული ხახნებიანი როგორც ქვაბის არა ხახნების ეგრეთ წოდებული გამოსვლის როცა არის ეგრეთ წოდებული ფუგაზე რომელიც მონტაჟდება ჩქაროსნული ხო ვექნებოდა ჯანსაღი მიმართულება ხო ჩემი ტერმინოლოგია ყოველს აქტუალურია ჯანსაღი მიმართულება მაგრამ 12 კილოვატიანითაც თქვენ წარმოიდგინოთ შესაბამისობაში დანაკარგი ფარს 12 კილოვატის არ ექნება სადღაც ჩემი გამოთვლებით 6-7 კილოვატი მეტუმეტეს აქვს თქო იზოლირება ანუ თქო დანაკარგები უბრალოდ პრინციპში არის მიზერული შესაბამისად 12 კილოვატში უკვე ჯდებით მაგრამ არსებითად მნიშვნელოვანია არსებული სისტემის მართვა აი თუ დავაკვირდებით ხო სამსვლიანი კლაპანი აქმა ყველაფერია არსებული ჩვენი ალგორითმის აქმა ხდება პროცესორით ну процесс ხდება არსებულ ბლოკში რომელიც ჩაერთვება და ამასაც მე საბოლოო ჯამში იხილავთ მაგრამ თვითონ განაწილების ბლოკი სადაც უკვე ხორციელდება ეგრეთ წოდებული ავტომატიზაცია ხდება აქ არსებული ბლოკიდან ეს სკოლანაჩვენები ანუ თვითონ პროცესი უკვე არსებული ბლოკიდან აქ უკვე შედის ყველა მონაკვეთი ყველა არსებული კვანზი რომელსაც მართავს არსებული ბლოკი ამიტომ შესაბამისად სამსვლიანის მოთხოვნილების შესაბამისად რომელსაც ახორციელებს ეგრეთ წოდებული ტემპერატურის დაჩეკი ტემპერატურის დაჩეკი, რომელიც ტემპერატურის ზღვარზე უკვე აკონტროლებს და ის ახორციელებს ზუსტად ამ პროცესს, სამსვლიანის გადართვა შესაბამისად პრიორიტეტული, როგორც აღნიშნეს, არის ხელწყის მომზადება და შემდეგ უკვე გადართვა ეგრეთ წოდებულ ჩქაროსნულზე. ამიტომაც უკვე მონაწილეობას იღებს სამსვლიანი კლაპანის შესაბამისად უკვე მოთხოვნილება, ხო, ნასოსი ყოველთვის არის შემდეგ, სამსვლიანის შემდეგ, რომელიც შესაბამისად უკვე ახორციელების პროცესს ან ერთი პორტი აღია, ან მეორე პორტი არის ღია. პორტები ნიშნავს ეს უკვე კონტურები, ხო? კონტურები, ან ბოილერის ხელის მომზადება როცა უკვე მივხვდით, ცხელწყალში, უბრალოდ ბოილერში გვაქვს ცხელწყალი, შემდეგ უკვე გადართვა სისტემაზე, გათბობის სისტემაზე, რა ქვია, წახმარება, ხო? რატომაც არა, მეტუმეტეს როცა გვაქვს ამის პოტენციალი მზის ენერგიის გამოყენებისა. საციკულაციო ტუმბო ამ შემთხვევაში არის ცვალებადი ხარჯი არ გვექნება არის ფიქსირებული ხარჯი ამიტომ ჩვეულებრივი UPS-ი ხო ამიტომ რომ შეშეული მართვის შესაბამისად ეს არის უკვე ალგორითმი როცა არის ხო იქ დაცვის კონტურები და დაცვის კონტურების შესაბამისად პრინციპში უკვე ცვალებადობა ხდება უბრალოდ ხარჯის აი ამ შემთხვევაში გვჭირდება შეშეული ტუმბო ამ შემთხვევაში UPS-ი ფიქსირებული ხარჯი ვინაიდან კონტურებში ან თუნდაც ან მონსულში ან ჩქაროსნულში ერთეგვი ხარჯი გვექნება ცვალებადობა აქ შესაბამისად არ გვექნება ვინაიდან თერმოსტატიკური მართვა ახორციელდება ტემპერატურის გაკონტროლება ტემპერატურის გაკონტროლება ვინაიდან რაღაც უკვე უნდა დავაკვირდეთ ყოველთვის ტემპერატურის თერმომეტრებზე შემოსვლაზე გამოსვლაზე ხო ჩქაროსნულზე რა იქნება გაცვლა რაღაც არაფერი არ იცვლება ესეც ქონა მე ვიდეოზე ასახული კილოკალორიები გადაყვანა კილოვატებში გაცვლა ტემპერატურის გრადიენტის მომზადება ხორციელდება ეგეთ წოდებულ ჩქაროსნულში
აუცილებელი მოთხოვნილება ერთადერთი კიდე ხო საფართოებელი საფართოებელში უკვე ხაროზიანობა ერთადერთი მე წარმოწო სპეციალში მაგრამ სოლარის სისტემებში ხო მზის კოლექტორის სისტემებში არის აუცილებელი მოთხოვნილება იყოს ყველაფერი მზის სისტემებისთვის ხო სოლარის იქ ვიდეოზე ზემოთ სახურავზე რაც ანაჩვენები ზუსტად იქ ჰაერის გამოშვები არის ზუსტად განკუთვნილი სოლარის ხო მზის სისტემებისთვის ხო ჰელიოს სისტემებისთვის და არსებული საფართოებელი აუზის უნდა იყოს დაშობული ზღვარი ტემპერატურის მით უმეტეს არსებული საცირკულაციო ტუმბოც შესაბამისად სპილენძის გამოყენება ახაც უკვე რაციონალურია ვინაიდან დიდ ტემპერატურაზე მყარი მილები ეს არის რაციონალური რბილი შედუღებით რბილი გადამით ხო ეგეწოდებული ფუზე პლუს კალა შედუღების პროცესი ესეც უკვე განხილული გვაქვს და ესეც ნაჩვენებია დანარჩენი ხო იქეთა კონტური უკვე არის გაწყვეტილი ვინაიდან ჩქაროსული კონტური ჩქაროსული თონსური ვინაიდან არის კონტურები გაყოფილი ის არის გათბობის სისტემა წინაღობის გარეშე მთავარი მოთხოვნილება არის წინაღობის გარეშე ანუ ჩვენ სისტემაში ფაქტურად არც ჩავერიეთ ხო გათბობის სისტემაში გულისხმობ მე ვინაიდან ის იქეთა მხარე როგორც იყო ერთადერთი წყვეტა განხორციელდა ეგრეთ წოდებული ჩქაროსნული სადაც პრინციპში არაფერი არ შეიზღუდა იმიტომ რომ ის არის ნულოვანი ეგრეთ წოდებული წინაღობით ხო შევიდა გამოვიდა მაგრამ ამასობაში როცა უკვე ხორცელება ტემპერატურის გაცვლა ჩვენს მიერ უკვე მიწოდებული ენერგიით უკვე შთანთქავს ენერგიას რომელსაც უკვე წაახმარს დამკვეთი საკუთარ ფარს აი ეს ასეთი მიმართულებითაა შევსება ხო უკანზე უკვე აი ზუსტად რაც ვაქვს უკვე გამოშვებული და რასაა უკვე წლეხის ქვეშ ხო აი არსებული აი არსებული მანომეტრზე მანომეტრის შესაბამისად პრინციპში უკვე აი არსებული ეგრეთ წოდებული უკანიდან აქ უკვე ხორცელდება სისტემაში გვექნება გლიკოლი ხო ანტიფრიზზე დანარჩენი უკვე განხორციელდება უკვე გათბობის სისტემა როცა გაეშობა აი ვაკვირდებით ხო ეს არის აი ეს მეორედი ხო ან ორი კონტურიანი გვაქვს ბოილერი მეორე კონტური ეს არის უკვე ათვისებული ჩვენს მიერ ჰელიოს სისტემაში ქვემოთა კონტური ვინაიდან უკვე რაციონალურად აქაც გამოყენება ვინაიდან გაცხელება ქვემოთა პოლის არის ხო რაციონალური და მიღებული ამიტომ შესაბამისად დანარჩენი უკვე ალგორითმი რაც ასახული აი აყვება და აი ზუსტად ეს მილები გავყვება და იქ სახურავზე ეს უკვე ასახული არის რაც უკვე იხილეთ ბლოკის მართვა ყველაფერი განხორციელებული შესაბამისობაში ერთადერთი რაც დაგშა მესამე ეტაპი ეს იქნება ჩართვა უკვე ჩართვა არსებული სისტემა როდესაც ჩაერთვება უკვე გათბობის სისტემა ერთადერთი დაგჩერდება უკვე ბლოკის გამართვა ბლოკის ჩართვა უკვე ბლოკი უკვე აწყობილია შესაბამისი ალგორითმით ერთადერთი ხო ცვალებადობა ტემპერატურის დაჩქების ვინაიდან ერთსარე ტემპერატურის დაჩქი უნდა გამოიყენონ ხო ზუსტად არსებული გათბობის სისტემაში ეწოდებული ლენტის დაჩქით ხო ტემპერატურის თერმოსაცხოვრად უნდა იყოს სასვლიანის ახორციელდება და ეწოდებული თეორი ტემპერატურის ახმა გვექნება უკვე ჩვენ არსებული სენსორის ხო არსებული დაჩქით ერთადერთი პროცესი რაც აქვს ჯანსაღი ხო კიდევ ერთჯერ პრინციპში ზუსტად ამ ტერმინოლოგიაა ჯანსაღი ეს იქნება უკვე საბოლოო სისტემის გამართვა რასაც უკვე ვიხილავთ უკვე და ფაქტიურ სახესაც პრინციპში უკვე შესაბამისად უკვე სამოლო იმედებით რაც ყოველს რაციონალური არის ეს ისედაც ხადია ამასაც ვიხილავთ კეთილი და პატიოსანი პროექტი ყოველსა ჩვენი პროცესები მომავალ შეხვედრამდე